რა ხდება საბოლოო ბურთი თოვებს ბოენის პარლამენტს და კუთხურია. ფეხბურთელი ნახოთ რა შტაბეშილებას დატოვებს, ერთი კი ფაქტია და აუცილებელი არის, თქვა წარმატება უსურვოთ მას უკვე ეროვნულ ლიგაში და წარმატებული დებიუტი და წარმატებული კარიერა. ჯარიმა არის აქ. ნამოსთან 1-4 კი სამთიანი სწორობით ერთხელ არის დამარცხებული. ანჩის შეხვედრებში სულ დაძაბულ ბრძოლაში აქ წაგებული და დათმობილი მატჩები. ნუ ეს უბრალოდ სტატისტიკა, რადგანაც თამაშიდან გამომდინარე ვიძახი, უნდა ვთქვა, სხვადასხვა თემებზეც გვიწერეთი, დილა გამოტოვებული, დილა ეროვნული ლიგის მატჩი. აი ამ შეხვედრებში გოლი არ გაუშვა, აქედან 3 ნულოვანი ფრე იყო, მაგრამ ნუ გასაგებია. ხოლო ქულა მოიპოვეს, გოლ გაუშვებლად იმ შეხვედრებში ქუთაისელმა ფეხბურთელებმა.